PMCG-ის მიერ გამოქვეყნებული კვლევის მიხედვით წლიურად 5.7% შემცირდა იმ მოქალაქეთა რაოდენობა, რომელიც 600 ლარზე ნაკლებ ანაზღაურებას იღებდა. გასულ თვეში 2400 ლარზე მაღალ ხელფასს მთლიანი დასაქმებულების 18.3% იღებს. ოქტომბერში 9600 ლარზე მაღალი ხელფასი მხოლოდ მთლიანი დასაქმებულების 1.6% ჰქონდა. ამასთან წინა თვეში წლიურად 3.7% პუნქტით გაიზარდა იმ მოქალაქეების რაოდენობაც, რომლების ხელფასი 2400 ლარზე მეტი იყო. 2020 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კი ზრდის მაჩვენებელმა 5.4% პუნქტი შეადგინა. კვლევის მიხედვით გაზრდილია მაღალშემოსავლიანი დასაქმებულების რაოდენობა. საკითხთან დაკავშირებით თრიალეთმა მოქალაქეების შეფასებებიც მოისმინა. მერანაც ვიცი 500 კი აქვთ ახლა კერძო დასაქმებებში უფრო მეტი, მაგრამ ისე რა ვიცი. აჯარო სამსახურებში ხლი მე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ 300 ლარიანი ხელფასებზეც მუშაობს ხალხი და ეს ალბათ რა ვიცი მინიმუმზე ბევრად ნაკლებია ხო საარსებოზე. ვინც მერიაში მუშაობს, კაი ხელფასები აქვს. დანარჩენები შივრები ზადია. არაფერი არ ეხლა არაფერი არ ლობას არ შეეძლო. არა არ წაღბანთ, არ ძუგუღბანთ, არ პირადები. ეხლა არაფერი არ არის ის მონდომება თვითონ ხელისუფლებისა რო იყოს. არ ინდომებენ და რატო არ დაბალია ხელფას. დაბალია. ეს უხდია მაგას ვერ გასწრე, რა 20, 30, 40 დღეში.